ლანჩხუთის მუნიციპალიტეტში, სადაც გამგებლის კანდიდატურაზე კონკურსი ჯერ კიდევ გასულ წელს გამოაცხადეს, გამგებელი ამ დრომდე არ დაუნიშნავთ. Თუმცა სავარაუდო კანდიდატურა უკვე ცნობილია. ნაციონალ კახა ასკურავას მეოცნებე ზაზა ურუშაძე ჩაანაცვლებს. Ამ ცვლილებამდე კი თანამდებობა საკუთარი სურვილი დატოვა საკრებულოს თავმჯდომარემ რევას ჩიტიძემ, რომელზეც როგორც ამბობენ ზეწოლა ხორციელდებოდა. Მე კონკრეტული ზეწოლის შესახებ. Კონკრეტულად ვერაფერსებულა, თუნდაც ეწოლა რომ მიმდინარეობს მუნიციპალიტეტების ზოგადად თვითმართველობაზე, ეს ახალია და ეს დღეს არ დაწყებულა, არც გუშინ დაწყებულა, გუშინ წინ დაიწყო. გარკვეულწილად იმ სიტუაცია რაც დღეს რა მუნიციპალიტეტში ხდება. თავარი გავლენა იქონია რა თქმა უნდა მის გადაწყვეტილებაზე, იმიტომ რომ ის გარკვეულო რომელიც ჩანს მიუღლევ ეს ბუნებრივია ფსიქოლოგიურ სტრესად მიიჩნია ადამიანებზე და ზეწოლა კონკრეტულ ზეწოლაზე მე ვერ გეტყვით საუბარს, მაგრამ გარკვეულად რაღაც მიზეზები რო იყო ამის. ლანჩხუთის მაჟორიტარი დეპუტატი თემურ ჩხაიძე ჩვენთან საუბრისას ამბობს, რომ მისგან და ქართული ოცნებისგან არანაირ ზეწოლას ადგილი არ ჰქონია და გავრცელებულ ხმებს აბსურდს უწოდებს. პირადად ჩემგან და ქართული ოცნებიდან ჩემ გვერდითგან არავითარი ზეწოლა ყოფილა, არავითარი მოლაპარაკება არ ყოფილა, ესა ყველაფერი ყოვილი და მოგონილი და ამდენად ჩემზე თუ არ გერავ ჩემზე ბაზიტო კითხულობ. თავად ჩიტიძე კი ჟურნალისტებთან ვრცელ კომენტარს არ აკეთებს და ინფორმაციას ზეწოლის შესახებ არც უარყოფს და არც ადასტურებს.